მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კლიმტის ტარო. ასე თემაზე ტაროს სახელწოდებით, უფრო სწორად ტაროს სქემა სახელწოდებით, სიყვარულის ისტორია. სიყვარულის ისტორია. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით ორ ვარიანტად არა. ოთხ პოზიციად, ანუ სქემა იქნება შემდგარი ოთხი შეკითხვისგან. დავიწყოთ. პირველი შეკითხვა. ერთი წამით ამოვიღო ტარო, კლიმტის ტარო ულამაზესი. აი ესეთი. პირველი შეკითხვა იქნება ფიქრები და გრძნობები კონკრეტული პიროვნების თქვენს მიმართ. ყოველი მეორე ვიდეო იდება ურთიერთობებზე, ორი ადამიანის ურთიერთობაზე, ორი ადამიანის სიყვარულზე. რამდენათაც სიყვარული ამოძრავებს დედამიწას, სიყვარული ამოძრავებს ადამიანებს, სიყვარული მოქმედებს ადამიანების გუნება განწყობილებაზე, მათ ჯანმრთელობაზე, მათ წარმატებაზე, მათ ყველაფერზე. და ამიტომ პრიორიტეტულად ჩვენს გასშლებში ყველაზე მეტად დიდი ყურადღება ეთმობა სასიყვარულო ურთიერთობებს და ამიტომაც ვშლი სიყვარულზე ასე ხშირად. ბევრი მეკითხება. ფინანსები ხომ არსებობს? გაშალეთ ფინანსებზე. ფინანსები არ არის ბატონო, ტრენდული და ბატონო. აი სიყვარულის თემა კი ძალიან ისეთი გავრცელებული და აქტუალური. მოკლედ, ოთხ პოზიციად გაიშლება კლიმტის ტარო. სიყვარულის ისტორიაზე. პირველი შეკითხვა, ფიქრები და გრძნობები. მისი ფიქრები და გრძნობები თქვენს მიმართ. პირველი. მე ვერ ვხედავ რა არის. პირველი დადეთ. მეორე. მისი ჩანაფიქრი, მიზანი. რა სურს მას ამ ურთიერთობაში თქვენთან ერთად? მესამე. თქვენი სასიყვარულო ისტორია. რისი იმედი უნდა გქონდეთ თქვენ ამ ურთიერთობიდან? რატომ ვაყოვნები ცით? ეს სქემა ამოვიღე ინტერნეტიდან და თან თარგმნი. ესე იგი, მისი გადაწყვეტილება, მისი მიზანი და მისი სურვილი, რაც უნდა რომ მიიღოს ამ ურთიერთობიდან. ნახოთ აბა, რა აქვს ჩაფიქრებული? თქვენზე სერიოზულად ფიქრობს და აოჯახებას ფიქრობს თუ ისე გართობა უნდა და ასე შემდეგ. მეოთხე. რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? როგორ დაგვირგვინდება? როგორ გაგრძელდება? ნახოთ. აი ეს. ესე გამოიყურება ჩვენი სქემა, რომელსაც ქვია სიყვარულის ისტორია. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს. ნახოთ, დავიწყოთ. პირველი, მისი ფიქრები და მისი გრძნობები. კონკრეტული პიროვნების ვიზედაც, ვინც ყავთ თქვენ გულში. ნახოთ, მისი ფიქრები და მისი გრძნობები. მისი ფიქრები და მისი გრძნობები არის აი ასეთი. ძალიან ბედნიერად გრძნობს თავს, ძალიან კმაყოფილია თქვენთან ურთიერთობა ამ პიროვნებას აბედნიერებს. მაგრამ რაც შეეხება აი საბოლოოდ შედეგი, დაოჯახება იქნება თუ განვითარება ამ ურთიერთობის თუ აი შორ ვადიან პერსპექტივებს, ეს ადამიანი ჯერჯერობით არ ფიქრობს. ფიქრობს უფრო დღევანდელ დღეზე, რომ ბედნიერია, დღევანდელ ბედნიერ დღეზე ფიქრობს და ისიც იმაშიც დარწმუნებულია, რომ როგორც დღეს არის ბედნიერი, ისე იქნება ბედნიერი ერთ თვეში, ორ თვეში, რვა თვეში, ერთ წელიწადში და ასე შემდეგ. და ის არის დარწმუნებული, რომ ეს გრძნობა არასოდეს არ წავა და ეს გრძნობა ყოველთვის იქნება თქვენ შორის. მეორე, მისი მიზანი. რა სურს მას ამ ურთიერთობიდან? ნახეთ რა ხდება. ნუ როგორც ყოველთვის ჩვენი გაშლები ეკუთვნის ქალბატონებს. და საუბრობ თქვენს პარტნიორზე. თქვენს პარტნიორს სურს, რომ სულიყოთ მასთან.
სულიყოთ მის ასე ვთქვათ ყურადღების ცენტრში, სულ ფიქრობდეთ მასზე, სულ ფიქრობდეთ თქვენზე და ნახეთ როგორ არის ჩაფხუჯული თქვენზე, რომ არ გიშვებთ. რაც უფრო ჩაიციკლება თქვენზე და რაც უფრო მოისურვებს თქვენთან ყოფნას, ვეჭვობ, რომ თქვენ უფრო აღარ მოგინდებათ მასთან. იმიტომ რომ აი ასეთი, როგორ გითხრათ, ასეთი გრძნობა, რომელიც ცოტა აკნინებს ხალხს, ხო, აი გადაჭარბებული გრძნობა, რომელიც აჩენს, ამჟღავნებს ამ გრძნობას, სამწუხაროდ კრახით მთავრდება ხოლმე. ეს არის ორიანის თასები. ამ ორი პიროვნებიდან ერთს ძალიან უყვარს და მეორე კი ცოტა არ იყოს, იღლება აი ამ ძალიან სიყვარულით. მესამე, თქვენი სიყვარულის ისტორია. როგორ წერია მესამე? ხო, რა რისი იმედი გაქვთ თქვენ ამ ურთიერთობაზე, ამ ურთიერთობაში, რა გაქვთ გეგმაში და რას ფიქრობთ საერთოდ პერსპექტივაში ამ ურთიერთობიდან? რას ფიქრობთ? მინდა გითხრათ, შემოკარგო, რომ თქვენ ძალიან პრაგმატული ადამიანი ხართ. ეს პიროვნება თუ ჩართულია მთელი გული და სულით, სხეულით, გონებით, მენტალურად, ბიოქიმიურად, ყველანაირად ამ გრძნობაში, თქვენ სხვანაირად ფიქრობთ. თქვენ ხართ ამ ურთიერთობაშიც და თან ფიქრობთ კარიერაზე, თან ფიქრობთ თქვენს პროფესიულ ზრდაზე, თქვენს მომავალზე და ეს მომავალი არის უფრო პრაგმატული, უფრო როგორ კარიერული, უფრო პროფესიული ზრდა და უფრო წარმატებისკენ, მატერიალურ კეთილდღეობისკენ მიმართული თქვენი სურვილები. ანუ როგორ რაღაცა, იცით, თქვენ ორ კურდღელს ეთამაშებით. ერთი ურთიერთობა, პირადი ურთიერთობა, მეორე კი ის არის, რა ქვია, მატერიალური კეთილდღეობა. მატერიალური კეთილდღეობისკენ მიდის მთელი თქვენი ყურადღება. აქ ჩანს სამიანის კვერთხები. სამიანის კვერთხები ეს არის წარმატებული გზა, წინსვლა, როცა სამყარო ყველანაირად გიწყობთ ხელს. მეოთხე, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? პერსპექტივები. რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? ნახოთ. პირადად თქვენ რას მოგიტანთ? მინდა გითხრათ, რომ თქვენთვის დამღლელია ეს ურთიერთობა. თქვენ ეხლავე უკვე დაღლილი ხართ ამ ურთიერთობით. მაგრამ სამაგიეროდ ის არის ბედნიერი. მე არ ვიცი თქვენ როგორ დააღწევთ ამ ურთიერთობიდან თავს, ან საერთოდ თუ უნდა დააღწევთ თავი, იმიტომ რომ თუ ეს პიროვნება თქვენ მოგიტანთ ბედნიერებას, რატომ უნდა გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან მე არ მესმის? თუ ხელს შეგიწყობთ წარმატებაში, სამსახურში, პროფესიულ ზრდაში, რატომ უნდა გახვიდეთ თქვენ ამ ურთიერთობიდან? მხოლოდ იმიტომ, რომ მოგბეზრდათ? მხოლოდ ამიტომ? კარგით, მოდით ნახოთ პერსპექტივებზე, შევეკითხოთ. ასეთი სიყვარული იშვიათია ცხოვრებაში, ამიტომ უნდა დაფიქრდეთ, სანამ რაღაც ნაბიჯს გადადგავდეთ, სანამ ზურგში აქცევდეთ ადამიანს. Ну, თუმცა ეს არის თქვენი ნება. მე თავს არ შემოგახვეთ ჩემს აზრებს. ესე იგი, მიუყვეთ ახლა აქ არის 4 არგანი, ხო? პირველი, ამ ადამიანის სურვილი. ორ არგანში ჩანს ამ ადამიანის სასწაულის სურვილი, რომ თქვენთან იყოს. სულ. პირველი, მიუწვდომელი, თქვენ ხართ მისთვის მიუწვდომელი, გესმით? სურვილი არის, მაგრამ აი როგორც ასეთი გრძნობს, რომ შეიძლება ნებისმიერ დროს გაუსხტეთ ხელიდან და შეგახსენებთ მე ჩვენი ფიქრებით, ჩვენი ფიქრებით ვქმნით ხვალინდელ დღეს. თუ ეს ადამიანი ასეთი შეგრძნებებით არის და ასეთი ფიქრებით არის, თქვენ მართლა გავხვალთ მისი ცხოვრებიდან. ასე რომ ამ პიროვნება მეტყობა არის ის, ეს ხრიკი, სამყაროს მიერ დაუწერელი კანონი. ის რო იყოს დარწმუნებული თავის თავში, რომ თქვენ არც ადარ გახვალთ მისი ცხოვრებიდან და არც ამხელა
რო იტყვენ, აი ამ ხელა სიყვარულს არ გადმოანთხევს თქვენზე და ცოტა თუ შეიკავებს თავს, თუ დაიფასებს თავს, მაშინ თქვენ არ გახვალთ მისი ცხოვრებიდან. მაგრამ თუ ასე გაიუფასიურებს თავს ამ გზნობების, აი ესე გადმოშლით და თუ გულს გადაგიშლით და თუ წაკითხული წიგნი იქნება თქვენთვის, მაშინ მოგბეზრდებათ. ეს ის შემთხვევა, როცა ადამიანები ვერ უფრთხილდებიან თავიანთ ურთიერთობას, აი ამ ურთიერთობას ვერ უფრთხილდება. რატო? იმიტომ რომ ძალიან დიდი დოზებით ამჟღავნებენ თავიანთ გზნობებს. ნახოთ შემდეგ, აი ეს პირველი არკანი, ვარსკვლავი. მეცხრე, ნახეთ, აი აქ ცხრიანის კვერთხები, ისევ და ისევ ეჭვები ამოვიდა, რომ იქნება თუ არა ეს ურთიერთობა, შედგება თუ არა ეს ურთიერთობა 50-50-ზე. ცხრიანის კვერთხები, ოთხიანი კვერთხები, კვერთხი არის სწორ პოზიციაში, ხუთიანი კვერთხია დაღირავებული. კითხვის ნიშნები არის აქ. ან იქნებით ერთად, ან არ იქნებით. და თქვენ როგორ ფიქრობთ, იქნებით? Ну, ჩემსაც დავიტოვებ მე ჩემს მოსაზრებას, იქნებით თუ არა. მეორე არკანი, აი აქ ორიანის თასებში. ეს არის არკანი, როცა ერთი ყოველთვის გადის. იშვიათ შემთხვევაში, რომ ეს ორივე დიდხანს იყვნენ და სულ მუდამ იყვნენ ერთად. ერთი ყოველთვის არის მოღალატე და გადის ურთიერთობიდან. ნახოთ. აქ ფიქრი ჩანს, რომ დაძაბული, დაძაბულობა. დაძაბულობა, რომ აი მე არ წავიდეს ჩემგან. მე მგონი ეს თქვენი ფიქრები არ უნდა იყოს, ეს უფრო მისი ფიქრებია. არ წავიდეს ჩემგან, არ მიმატოვოს და ასე შემდეგ. რვიანის თასები ამოვიდა და თქვენ უკვე იცით, მე მგონი ჩვენ იმენს ვსაუბრობთ თითოეულ არკანზე, რომ მე მგონი უკვე უნდა იცოდეთ რომელი არკანი რა არის. რვიანის თასები, ეს არის სინანული ადამიანზე, რომელიც გადის ურთიერთობიდან. ან რომელიც აპირებს გასვლას. აქ არის უკვე იმის ტენდენცია, რომ რომელიმე გავიდეს ამ ურთიერთობიდან. თქვენი პარტნიორი არა, არ აპირებს გასვლას, ისე გეფხაუჭებად კიბორჩხალასავით. მაგრამ აი თქვენი კი არ ვიცი. მოკლედ მესამე არკანი გამოჩნდა აქ, გამოჩნდა კი არა, არის, ეს არის თქვენი პროფესიული ზრდისკენ მიმავალი, აი ძალიან ისეთი დაჟინებული გზა, მატერიალური კეთილდღეობისკენ, პროფესიული ზრდისკენ, მენტალური განვითარებისკენ და ნახოთ აბა თქვენი გზა. აქ ამოვიდა, თქვენ წარმოიდგინეთ კოშკი. აი თქვენი ეს მისწრაფება ემუქრება თქვენს ურთიერთობას ძალიან სერიოზულად. ამოვიდა თქვენი მისწრაფება და კოშკი ზეთ. კოშკი, ეს არის რღვევა, ეს არის დასასრული, ეს არის წერტილის დასმა. ასეთი სიტუაცია და ვნახოთ აბა საბოლოოდ შედეგი. ექვსიანი ხმლები ამოვიდა, რომ თქვენ ცოტა არ იყოს უკვე დაღლილი ხართ ამ ურთიერთობით. ეს როგორი ურთიერთობა იცით, რომ აი თაფლი რო ჭამოს ადამიანმა სულ ზედიზედ ყოველ დღე და სხვა რო არაფერი, მარტო თაფლი. Ну, როგორ დღეში ჩავარდებით, წარმოიდგინეთ. თაფლი ხო ძალიან გემრიელია, ტკბილია, ხო? მაგრამ დაგათრობთ, ხელში ამოგივათ, ხო? ისე აქაც ეს ურთიერთობა, პიროვნება, რომელიც დიდ ბედნიერებას გჩუქნით თქვენ ურთიერთობაში, სიყვარული, გრძნობები ფიზიკურ დონეზე, თუ სულიერ დონეზე, პატივისცემა, საჩუქრები, ისა, ესა. მოკლედ, იხარჯება ეს პიროვნება და თქვენ უკვე ეს ამოსული გაქვთ ყელში, უკვე ხანდახან ამბობთ, რომ აღარ მინდა. დიდი მადლობა. გესმით? აი ესეთი სიტუაცია. ვნახოთ, რამდენად დააფასებთ თქვენ, რამდენად ხედავთ ამ პიროვნების, აი ამ დიდ სიყვარულს, ამ დიდ სიკეთეს, ამ დიდ ადამიანობას. ეს იცით, რამხელა რაღაცა, რამხელა სიკეთეა, ხალხო, რომ სამყაროში უყვარდეთ ვიღაცას ასეთი გულით, ასეთი სულით, ასე სუფთად, ასე სუფთად. რამდენია ვერაგი ადამიანი, რომ გეუბნებათ მიყვარხარო და რო იტყვან პირველივე ღამის მერე გარბიან. აი განსხვავება ხო არის არა ისეთ ვერაგ ადამიანსა და ასეთ ერთგულ ადამიანს შორის. ამიტომ ყოველთვის გახსოვდეთ ისეთებიც და დააფასეთ ესეთები, მოსიყვარული და ასეთი ერთგულები. ვნახოთ ერთი ამ მეექვსესთან დაკავშირებით, თქვენ რა გსურთ საბოლოოდ? დაღლილობა გაქვთ? დაღლილობა. Ну, ხედავთ კი ბატონო. სხვათა შორის საკუთარ თავს ებრძვით.
საკუთარ თავს ებრძვით, როგორ მოიქცეთ, რა გადაწყვეტილება მიიღოთ. ნამდვილად ხედავთ ამ ადამიანის გულწრფელ სიყვარულს, კი ბატონო, ხედავთ ნამდვილად, აფასებთ მის გრძნობებს, აფასებთ მის სიყვარულს და ვერ გადაგიწყვეტიათ, როგორ მოიქცეთ. მოდით ერთი შევეკითხოთ რა. აი, ნუ დამშვიდეთ, რომ დაწყნარდეთ. ცოტა ხანს რომ გაერიდოთ ერთმანეთს. ცოტა ხანს მოდით დაშორება მოაწყვეთ, ორკვირიანი თუნდაც. ორკვირიანი დაშორება. აი ეს ორი კვირა იქნებოდა თქვენი სულისთვის ორივესთვის როგორც მკურნალი. ისიც მიხვდებოდა, რამდენად შეუძლია უთქვენოდ ყოფნა და თქვენც მიხვდებოდით, რამდენად მნიშვნელოვანია ის პიროვნება თქვენთვის. ეს იქნება ერთგვარი ტესტი, რამდენად აფასებთ თქვენ ერთმანეთს. ვნახოთ, რა შედეგს გამოიღებს აი ასეთი მიდგომა, ასეთი ტესტი თქვენს ურთიერთობაში, რა შედეგს დადებს. ვნახოთ. 1 2 1 2 თავშეკავებული ქალბატონი, კი ბატონო, ეს ჩანხართ თქვენ, ეს ხართ თქვენ, ეს არის თასების დედოფალი. თასების დედოფალი, რომელიც ცოტა არ იყოს ემოციურად დაღლილია ამ ურთიერთობით. მინდა გითხრათ, რომ ტემპერამენტ შორის არის განსხვავება. და თქვენ ალბათ გიძნელდებათ, იცით, მისი ტემპერამენტის ატანა, იმიტომ რომ შეუთავსებლობაა თავისებურად. მაგრამ ღირს დაკვირვება, სერიოზულად მიდგომა, რამდენად წაგადგებათ თქვენ ამ ადამიანის ხელიდან გაშვება, ხო გესმით? ეს ძალიან რღვევა, განადგურება, შეწყვეტა, ეს ძალიან ადვილია, შენარჩუნება კი ძნელი, ამიტომ ამაზე უნდა დაფიქრდეთ. ეს ერთი თქვენ ჩანხართ აი ასე, როგორც თასების დედოფალი, მოწყენილი, დაფიქრებული, ბევრ ამაზე დაფიქრებული, თუ როგორ მოიქცეს ამ ურთიერთობაში და გაინტერესებთ მეორე არკანი რა მოვიდა. რას გადაწყვეტ? გაინტერესებთ? აი, რას გადაწყვეტ? ეს არის ოჯახი, ეს არის ფუძის შექმნა, ეს არის მატერიალური კეთილდღეობა. ანუ ნახეთ, სამყაროს თქვენთვის აქვს დიდი საჩუქარი, როგორც ოჯახის შექმნა, ასევე მატერიალური კეთილდღეობა. ასე რომ დიდი ალბათობით თქვენ დარჩებით ამ ურთიერთობაში, იმიტომ რომ ეს ტესტი, რომელიც გითხარით, ეს ტესტი გამოარკვევს ყველაფერს, ყველაფერს დაალაგებს თავის ადგილას. თქვენც მიხვდებით, რომ ის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის და ისიც მიხვდება, რომ უთქვენოდ არ შეუძლია. და ყველაფერი დასრულდება და დაგვირგვინდება აი ასეთნაირად, ნახეთ, ფუძე, სახლი, სამყაროს შეწევნა, სამყაროს დახმარება, დიდი ბედნიერება, როგორც კარიერული, როგორც მენტალური, როგორც ფიზიკური, როგორც დაოჯახების მიმართულებით, მოკლედ ყველანაირად ძალიან კარგი არკანები ამოვიდა თქვენი ბედნიერებისთვის. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის, შემოკარგებო. და რასთან დაკავშირებით, სქემა იყო გაშლილი საჯაროდ, ტაროს გაშლა, სიყვარულის ისტორია. აი ესეთი სიყვარულის ისტორია იყო, ძალიან მშვენიერი, ძალიან კარგი, ბედნიერი დასასრულით. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ, თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, თქვენი შეხედულება, შეაფასეთ ვიდეო, დალაიქებით, შეაფასეთ. თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო და დამავიწყდა ჩემი სიმბოლური ბეჭდის გაკეთება თურმე. ეხლა დავინახე მობილურის ეკრანზე. აი, ჩემი ბეჭედი. ჩემი ბეჭედი და ნუ ესეც იყოს. აი ესეთი ბეჭედი. მოკლედ, შემოკარგებო, შემოძვირფასებო, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩემს გვერდით. ვინც იწერთ ტაროს არხს, ვისაც გამოწერილი გაქვთ, ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, ყველას დიდი მადლობა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.